თქვენი შვილი რომ ატარებდეს დღეს დიდ დროს ქუჩაში დღეს მოგეწონებათ. არ არის ქუჩა დღეს. დღეს დაიბრიდა ქუჩა, დღეს დაიკეტა ქუჩა, აღარ არსებობს. საბედნიეროდ. ალბათ, ალბათ. ის მე რასაც ვამბობ, ძალიან ცუდი სახით წარმოუდგინეს ვიღაცებმა, ვითომ ქუჩის ბიჭებმა საზოგადოებას. ქუჩის ბიჭები ძალიან ზრდილობიანი, ძალიან თავმდაბალი, ძალიან ბაშკაცი და ძალიან კარგი ბიჭები არიან. ძალიან კარგი. ეს ვიღაცეები, როგორც რამდენიც უფრო გაიჭინთება, უფრო ძველი ბიჭია. აი ეგენი, ნუ აი უზრდელები ჯერ ეგეთი. აი მაგათ მანდ გაფუძნდა ყველაფერი, თორე როგორც ასეთი, ეხა ქუჩის ბიჭების პერიოდში მანქანები არ ტყდებოდა, ბინები არ ტყდებოდა ხალხურად. მკვლელობები არ ხდებოდა, მკვლელობა არ ხდებოდა, არ შეიძლებოდა. დღეს ხდება თუ არა მკვლელობები და მაგიტომ ვამბობ, რომ არაფერი აღარ არის, იმიტომ რომ აღარც ის არის, აღარც ეს არის, აღარც ეს არის. ვაფშე დამთავრებული ბაზარი.